ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტო შენგეოლდება. მოდი, აიხდინე ოცნება და გახდი ჟურნალისტი. საინტერესო ლექციები, სტუმრები, გასვლითი და ადგილობრივი შეკრება. აუწყე ფეხი ცხოვრების რიტმს და იმოგზაურე ჩვენთან ერთად. დაგვიკავშირდით ნომერზე 574 50 00 94. გვიყურეთ და დაგვიმახსოვრეთ www.incognitotv.gr. ტელევიზიის დამაარსებელი და ხელმძღვანელი მანანა გაბიჯიძე. ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტო უკვე მრავალი წელია, რაც ნიჭიერ თაობას ზრდის. დაახლოებით 30 წელია, რაც ქალბატონი მანანა ჩვენთვის მანჩო ამ საქმეს ემსახურება. გაზრდილი ბავშვების რაოდენობა 15,000-ს მიუახლოვდა და სწორედ ჩვენ ამ ბავშვების სიაში ოქროსფერი ასოებით ჩავიწერებით, რადგან უამრავ კრეატიულ და გემოვნებიან გადაცემას ვტოვებთ მაყურებლისთვის. თითოეული გადაცემა თუ სიუჟეტი დიდი შრომის ფასად მოვიპოვეთ. ვისწავლეთ თემების და უამრავი პროექტების წერა. პირველი, რას ნიშნავს ეწივდი? ეწივდი არის ექვსი ერთმანეთისგან განსხვავებული სიტყვები, შემდგარი თემა, ჩანახატი ან ნამდვილი ამბავი. ჩვენს მიერ დაწერილი ეწიუდი გადავიყვანოთ სიუჟეტში ან გადაცემაში. მესამე, რით განსხვავდება თემა, სიუჟეტი და გადაცემა? თემა მოიცავს ყველა დეტალს, ხსნის ამბის ყველა კვანძს, ვახდენთ ყველა დეტალის ჩაშლას, ვიყენებთ დიალოგებს და თემის ამა თუ იმ გმირის აღწერას. სიუჟეტი. სიუჟეტი არის თემის აუცილებელი შტრიქებით შექმნილი წუთნახევრიანი, მაქსიმუმ სამწუთიანი ამბავი. გადაცემის განსხვავება პირველი, ქრონომეტრაჟით. კარგი გადაცემა 8 წუთიდან 15 წუთამდე გრძელდება. განსხვავება მასში არის კიდევ ის, რომ შეგვიძლია მოვიწვიოთ რესპონდენტი, რომელიც უფრო ამომწურავად გაგვცემს პასუხს იმ დეტალებზე, რომელიც გადაცემის მთავარი შტრიხია. რას ნიშნავს შედარება და პარალელის გავლება? შედარება და პარალელი არის შემდეგი სახის. შედარების დროს ზედაპირულად ვაფასებთ ამა თუ იმ ამბავს, თუ პიროვნებას, რასაც პარალელზე ნამდვილად ვერ ვიტყვით. ეს იმ მცირე ჩამონათვალი საანგარიშო პროექტებია, რომლებიც ჩვენ თქვენთვის მოვამზადეთ. იყო ინკოგნიტოელი და თანაც ძალიან წარმატებული. დიდი პასუხისმგებლობაა. ხომ მეთანხმები, მარიამ? გეთანხმები ლიზი და სტატუსს იყო წარმატებული ინკოგნიტოელი ვამართლებთ. სწორედ ამიტომ დავიმსახურეთ გერმანიის შემდეგ მოგზაურობა თურქეთში. თუმცა ამ მაზლზე ოდნავ მოგვიანებით. დღეს გვინდა ჩვენი გადაცემა აქ დავასრულოთ. მომავალ შეხვედრამდე. უკვე შესამჩნევლად გაზრდილი ლიზი და მარიამი გემშვიდობებით. ნახვამდის. უფ.